პრემიერმა და ჯანდაცვის მინისტრმა საგარეჯოს ახალი სამედიცინო ცენტრი დაათვალიერეს და მედპერსონალს შეხვდნენ. მათ მედიკოსებს ჯანდაცვის სექტორში არსებული გამოწვევები და რეფორმის ძირითადი მიმართულებები გააცნეს. ვანო მერაბიშვილმა და ზურაბ ჭიაბერაშვილმა ჯანდაცვის ხარისხის გაუმჯობესებასა და ამ მიმართულებით დაგეგმილ ღონისძიებებზეც ისაუბრეს. კლინიკამ ფუნქციონირება 2011 წლის დეკემბერში დაიწყო, სადაც ხო კომპანია GPI ჰოლდინგმა საავადმყოფოს ასაშენებლად 2 მილიონამდე დოლარის ინვესტიცია ჩადო. ეხლა უნდა სახელი მაინც მითხრა, რა ქვია. იმის გამო რომ დაზღვევის ჯანდაცვის ხარისხის გაუმჯობესებით გაიზარდა მიმართულების რაოდენობა, უფრო მეტი ადამიანი გადის მომსახურებას, კურნალობას, ოპერაციას ეტარებს. ამავე დროს ჩვენ ვიმუშავოთ ერთად სადაზღვევებთან, რომ ამავე დროს გაიზარდოს დაფინანსება, ხელფასები და დაფინანსება და ხარჯი გაწეული ამ სამანდროფოებზე.